გამარჯობათ. მე ვარ გელა ჩარკვიანი. მე დღეს ვისაუბრებ ინგლისური ენის მნიშვნელობაზე, მის გავრცელებაზე, იმის თაობაზე, თუ როგორ შევისწავლე მე ეს ენა და როგორ რა მეთოდებით ვასწავლიდი ინგლისურს სხვებს. დღესდღეობით მსოფლიოში დაახლოებით 8 მილიარდი ადამიანი ცხოვრობს. აქედან მეოთხედი აი ამ მოსახლეობის ფლობს ინგლისურ ენას, ანუ 2 მილიარდი ადამიანი. ამ 2 მილიარდიდან 400 მილიონი არის ისეთი ადამიანი, ვისთვისაც ინგლისური არის დედა ენა. დანარჩენებისთვის კი ეს არის lingua franca. ანუ ესე იგი ისეთი საკომუნიკაციო ენა, რომელსაც გამოიყენებენ ესე იგი სხვა ერის ადამიანები. Ну, вот, если русский картвели ясаубрება გერმანელს, ინგლისურად, ინგლისური ამ შემთხვევაში არის lingua franca. Ну, lingua franca ყოველთვის არსებობდა სხვადასხვა რეგიონებში, თქვათ, ახლა ანტიკურ სამყაროში, ხმელთაშუა ზღვაში ფინიკიური იყო lingua franca, განსაკუთრებით მეზღვაურებისათვის. შემდეგ შუა საუკუნეებში ლათინური იყო lingua franca. მეცნიერები ლათინურად წერდნენ. და დღეს ასეთია ინგლისური. Ну, ასეთი ამგვარი გავრცელების მიზეზები რა არის? პოლიტიკური მიზეზები არა საკვირველია მნიშვნელოვანი, რა და რატო? იმიტომ რომ არსებობდა ბრიტანეთის იმპერია. ეს იყო ვებერტელ იმპერია. ასეც ამბობდნენ, რომ მზე არაზროს ჩადის ბრიტანეთის იმპერიაზე, რა? Ну, გარდა ამისა, მე მიმაჩნია, რომ ახლა კიდევ დიდი მნიშვნელობა ქონდა იმას, რომ თვითონ ინგლისელები იყვნენ შეუდარებელი ზღვაოსნები. და მათ შექმნეს ახალი სახელმწიფოები, სადაც დასახლდნენ ინგლისელები და ის სახელმწიფოები დღეს ინგლისურენოვანია. ეს არის თქვათ ავსტრალია, ეს არის ახალი ზელანდია, ეს არის შეერთებული შტატები. Ну, დიდი მნიშვნელობა ქონდა ინგლისური ენის გავრცელებისათვის საკვირველია უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მე-20 საუკუნეში განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს არის უძლიერესი სუპერ სახელმწიფო. კიდევ ვიტყოდი იმას, რომ ისეთი ინოვაციები, ტექნოლოგიები ძალიან ხშირად იქნება სწორედ ინგლისურენოვან სამყაროში. და ამას ბუნებრივია მოყვება ესე იგი ახალი ცნებები და მასთან ერთად ესე იგი ახალი სიტყვებიც. ეხლა მე თავად ინგლისურის შესწავლა დაიწყე ძალიან ადრეულ ბავშვობაში. ჩემი ბავშვობაში პრივილეგირებული იყო, იმიტომ რომ მამაჩემი იყო საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის ესე იგი პირველი პირი და ბუნებრივია, ამიტომ კარგი მასწავლებელიც მასწავლა. მასწავლა ინგლისურ. ეს იყო ქალბატონი დორა გოიერი. იყო მეუღლე ძალიან ცნობილი ქართველი მეცნიერისა, ბატონი გიორგი წერეთლის. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც გასწავლის ესე იგი ესეთი ადამიანი, ვითარაც ეს ენა დედა ენა. Ну, первое скользко წარმოთქვა. Насаკვირველი, ეხლა მისი წარმოთქვა იყო ნამდვილი ინგლისური. Да, ხო. ჩვენ ბავშვები მეფხედულაში ხო, მე და ჩემი ძმები მას ბაძავდით მაქსიმალურად. მეორე წით თავსთავად აი ენის სულიც კი უფრო ესე იგრძნობა სწორედ ისეთი ადამიანისაგან, ვისაც ეს არის დედა ენა. ის გვასწავლდა ხალხურ სიმღერებს, მე დღემდე მახსოვს ის ხალხური სიმღერა. ისე რომ დორას როლი ძალიან დიდი იყო, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ როგორი პარანოიდალური იყო თვითონ საბჭოთა სისტემა. და ახლა მამაჩემმა ეს ალბათობებზე კიდევ უკეთესად იცოდა და ამიტომ როდესაც უკვე დაიძაბა ვითარება მსოფლიოში და როდესაც უკვე ბრიუსელის პაქტის შეიქმნა და ესე იგი უკვე მალე ნატო შეიქმნებოდა, ალბათ მამაჩემმა გადაწყვიტა, რომ აჯობებდა, რომ მის სახლში ინგლისელს არ ებლო. და ჩვენ შეგვიცვალეს მასწავლებელი, ჩვენი მასწავლებელი იყო ამის შემდეგ რუსი ქალბატონი, რომლის ინგლისური ძალიან ძნელად თუ გაარჩევდი, ესე იგი რუსულისაგან. ესე როცა მამაჩემი გაათავისუფლეს მისი ასე მაღალი თანამდებობიდან, ჩვენ გადავსახლდით მოსკოვში. Ну, მოსკოვში რა უნდა გითხრათ, ესე იგი სკოლაში და კლასში რასაკვირველი მე ყველაზე კარგად ვიცოდი ინგლისური და ვიყავი ინგლისურის მასწავლებლის ესე იგი ფავორიტი, თუმცა ის თქვა, რომ ესე იგი მაინც და მაინც შეიძლება ინგლისურს არაფერი არ შემატებია. Ну, ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ იქ საინტერესოა, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ესეც პრივილეგირებული სკოლა იყო, იცით, მე ცხოვრობდი ცეკას სახლში და ამიტომ ეს ბავშვები უმეტესად ცეკას თანამშრომლის შვილები იყვნენ, მაგრამ კერძოდ
ინგლისურ თითქმის არავინ არ სწავლობდა. Ну, უკვე დადგა დრო ჩემი სტუდენტობისა და უნდა გადაგვეწყვიტა, ესე იგი, სად უნდა მესწავლა მე. Ну, ხო, იცით როგორი ყო ხოლმე და ეხლა სასია მე მგონი, მაგრამ შობლებს დიდი როლი აქვს ამ შემთხვევაში. მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, სად ისწავლის ბავშვი. და მამაჩემ ძალიან დადო რომ ეყოფილიყავი არქიტექტორი. რა, იმიტომ მისი ოცნება იყო თავის ძროზე რომ ის გამხდარიყო არქიტექტორი, ის ვერ გახდა არქიტექტორი და ეხლა მე უნდა გამხდარიყავი არქიტექტორი, მე ჩავაბარე საქართველოს პოლიტექნიკურ ინსტიტუტში და ვსწავლობდი არქიტექტურას. ეხლა აქ საინტერესო რამ არის, იცით, მე მინდა ვთქვა, რომ ზოგჯერ რაღაც ეპიზოდი ცხოვრებისა, ერთ პატარა ეპიზოდი მთლიანად ცვლის შენს ცხოვრებას. და ესეთი ეპიზოდი მოხდა სწორედ, მე მგონი ეს იყო 1989 წელი, ან შეიძლება უკვე 60, ხო, შეიძლება 60 იყო მართალია. მე და ჩემი მეგობარი ალიკო ჯაფარიძე, ისე ჩემი თანაკურსელი, სამწუხაროდ ალიკო აღარ არის ცოცხალი ახლა, მივიდეთ რუსთაველის გამზირზე. დამტოს, ხედავთ, მოდის ამერიკელი ძია ისეთი, 1955 წლის ახლა. მაშინ ტურისტები იშვიათობა იყო. ჯერ ახალი დაწყებული იყო მხოლოდ ეს გასვლა გამოცვლა ეიზენჰაუერისა და ხრუშჩოვის შეხვედრის შემდეგ და ალიკო მითხრა, მოდი დაველაპარაკოთ ამ კაცს. დავაჩერეთ ეს ამერიკელი და დაუსწრეთ ლაპარაკი. ის აღმოჩნდა, ეს ეხლაც მახსოვს, იქ ეს იყო ბერტ ჯონსონი, იურისტი. მას ძალიან გავხარდა სხვათა შორის, როდესაც დაველაპარაკეთ, რომ ახალგაზრდა ბიჭები ელაპარაკებიან, თან ინგლისურად ველაპარაკებ, ალიკომაც იწოდა ინგლისური. და რას პატივიც მეცით, ავიყვანეთ ალიკოსთან წყნეთში და ამის შემდეგ ბერტმა გვითხრა, იცით რაო? მე მინდა რომ თქვენო და თქვენი მეგობრები ყველაო, ვინც გინდათ წამოიყვანეთ, თქვენი თანაკურსელები და რესტორანში პატიჟობთ. და დაპატიჟა რესტორანში, რომელსაც მაშინ ერქვა ნატკუროი. ეხლა წარსეულს ეს რესტორანი, მაგრამ არ ვიცი ეხლა რა ქვია, ზუსტად აღარ მახსოვს. ეხლა ნუ ვინ ითამადებდა? თამადა ბუნებრივია, მე უნდა ყოფილიყავი, თუ ინგლისური მე ვიცოდი ყველაზე კარგად. ეხლა აქ მოხდა ერთი რამ, იცით? პატარა ფიასკო. და მე მართა ასე ვიტყოდი. რა შეასახა, იცით? თამადა ხო ყოველთვის სურვილებს გამოთქვამს. ის ამბობს, აი, გითხანს იცოცხლეთ, ესე იგი, და აი ასეთი ლამაზი ყოფილიყავით, ყოველთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, რომ მე ძალიან მიჭირს ამის თქმა ინგლისურად, იმიტომ რომ ეს არის გრამატიკა შემასკებია კავშირებითი კილო. და ეს კავშირებითი კილო, თუ რა მე მაინც და მაინც კარგად არ ვიცი. საშილად გაბრაზებული დავბრუნდი საწში. და გადავწყვიტე, რომ მე ვისწავლი ინგლისურს ძალიან კარგად. ეხლა იმ ზაფხულს წავედი სოფელში, წავიღე კონან დოილის ერთი წიგნი, წავიღე ლექსიკონი და დღეში სწავლობდი არდამიჯერებს ალბათ 100 სიტყვა. როდესაც დავბრუნდი თბილისში უკვე სექტემბერში, იცით, დამძიმებული ვიყავი აი ამ ცოდრით, გაუარებელი სიტყვები ზეპირად ვიცოდი კონან დოილის ლექსი რა ქვია, მოთხრობები, ეს მოთხრობების წიგნი იყო. და თანაც ამ დროისათვის უკვე ჩემ ცისა ფიქრობდი, რომ ჩემგან ლე კორბიზიე და ფრენკ ლოიდ რაიტი, ესე იგი, ესეთი დიდი არქიტექტორი არ გამოვა და მოდი მე გადავალ უცხოენების ინსტიტუტში და მართლაც გადავედი უცხოენების ინსტიტუტში. ეხლა აქ ერთი პატარა ხელის შემჩნელი ფაქტორი მქონდა, რომელიც ერთის ხვის ასიამოვნო იყო. აღმოჩნდა, რომ ამ დროს უცხოენების ინსტიტუტის მუსიკალურ საერთოს კოლექტივს არ აყავს ხელმძღვანელი, უბრალოდ თვითონ კოლექტივს ყავდა ხელმძღვანელიც იყო პროექტორი ლოგიშიოშვილი, მაგრამ მუსიკალური ხელმძღვანელი არ ყავდა. და იცოდნენ რა, რომ მე მუსიკასთან მქონდა კავშირი და ჯაზი ვიცოდი საკმაოდ კარგად, დამნიშნეს ამ ხელმძღვანელს. ამიტომ ლექციებზე მაინც და მაინც რო გითხრათ არ დავდიოდი, მაგრამ სამაგიეროდ ღამე მესადილობდი რაღაც აუარებს, თორსა სახში მოვდიოდი. მისდა დავისახე მხოლოდ ერთი, რომ რაც ვიცი ქართულად, ეს უნდა ვიცოდე ინგლისურად. მე ყველაფრის თქმა უნდა შემეძლოს იმისი, რაცაც ვამბობ ქართულად, უნდა შემეძლოს თქვა ინგლისურად. Ну, ღამე ვდგებოდი ხო? ზოგჯერ ღამე ავდგებოდი, იმიტომ რომ აი არ ვიცი ამის ეკვივალენტი რა არის. და ვიგებდი და ჩავიწერდი ხოლმე, ესე იგი, ბლოკნოტები მქონდა რაღაც წარმოუდგენელი რაოდენობა, დღესაც მაქვს ბლოკნოტები, ესეც უნდა გიხსნათ. ეხლა აქ მოხდა ასეთი რამ, ჩვენ იქედან ინსტიტუტიდან გაგვიშვეს ინტურისტში პრაქტიკაზე. და ინტურისტი იყო ასეთი ორგანიზაცია, დღევანდელ ახალგაზრდებს შეიძლება არ იციან, მაგრამ მაშინ ერთადერთი ესეთი ტურისტული ორგანიზაცია იყო ეს ინტურისტი. და ეს ნიშნავდა, რომ მე უნდა მემუშავა, პრაქტიკა გამევლო, აი ენობრივი კი არა, ესე იგი უნდა მემუშავა როგორც გიდს რა. და სხვათა შორის პირველივე
აი ტურისტებთან რომლებიც რომელსაც მიმაგრეს იყო ცოლი და ქმარი ისევ მოხდა პატარა უსიამოვნება რა გაგები ჩემთვის უსიამოვნება თუ მათთვის არა ქმარი მელაპარაკებოდა ეხლა ამერიკელებს ამბავი ხო ჩიტა საშემოსავლო გადასახადი აქციზები დევალვაცია დეფლაცია ინფლაცია და ჩვენ საბჭოთა ადამიანები და ბახ ახალგაზრდა საერთოდ არ ვიცოდით ეს რა იყო ხო მერი მცოლმა უთხრა ყველა ელაპარაკები ამას მაინც არაფერი არ ესმისოდა ხო ჩვენთვის ეს იყო საშინელი ტრავმა იმიტომ როგორ კაცო 80000 სიტყვა ვიცი დღეში ახს ფუტბოლს სწავლობდი როგორ არ მესმისეს და აი მაშინ დავწმუნდი ერთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცაში რომ იმისათვის რომ ესე იგი შენ კარგად სრულყოფილად გესმოდეს რომელიმე ენა, შენ არა მარტო ლექსიკა უნდა იცოდე, არამედ შენ უნდა იცოდე ძალიან კარგად ის კულტურა აი იმ ხალხისა, ესე იგი რომელიც გესაუბრება, შენი მოსაუბრის ერის კულტურა უნდა იცოდე ძალიან კარგად. Ну, ეს ისეთი ადვილია საქმე არ არის, ცით ახლა, ну, რას ნიშნავს უნდა იცოდე ეს კულტურა? ახლა კულტურა ცოტა ვახსენებ, არ გეგონოთ, რომ ვლაპარაკობ მაღალ კულტურაზე. და მე იმაზე კი არ ვლაპარაკობ, ლიტერატურაზე, მუსიკაზე და ასე შემდეგ. ესე იგი, აბსოლუტურად ყველაფერზე, რაც ჩვეულებრივი რიგის ადამიანმა თქვა, იცის, რაც შეუძლია გააკეთოს, ну, კულტურა შედის პრაქტიკულად ყველაფერი, რაც ფიზიოლოგიის მიღმა, ასე ვთქვა. ახლა 1970 წელს მე ვიყავი მიჩიგანის უნივერსიტეტში უკვე სტაჟირებაზე თუ ასე შეიძლება ესე ითქვას და იქ დაიწყე ამ ფიქრი იმაზე თუ როგორ უნდა ვასწავლოთ ეს კულტურა და მაინც აი ესეთი გადაწყვეტილება მივიღე რომ ისე და ყველა ადამიანს აქვს მაინც რაღაც ესეთი ცნებათა ჩარჩო რომლითაც ის ოპერირებს frame of reference ასე ქვია ამას არა და აღმოჩნდა რომ თურმე აი ცნებათა ჩარჩო იმ ადამიანებისა, იქაურებისა ძალიან განსხვავდება ჩვენი ახალგაზრდების ცნებათა ჩარჩოსაგან. და მე გადავწყვიტე რომ მე ნახა რა შეა მდგომარეობის განსხვავება და თქვენ წარმოიდგინეთ 2500 ცნება აღმოვაჩინე ისეთი რომელიც ჩვენ ახალგაზრდება არ იცოდნენ და არ შეიძლება რომ ცოდნენ. Ну, ამას მე უკვე ვასწავლიდი ლექციების სახით. ეს იყო სოციოლოგიაში ლექციები უმეტესად, მაგრამ ماشي ჩვენ სიტყვა სოციოლოგიას მაინც და მაინც არ ხმარობდი და ამიტომ ხარეთ ცოდნეობა უწოდეთ მაგრამ სინამდვილეში ის სოციოლოგია შიგ იყო ელემენტები ფსიქოანალიზისაც იყო ეკოლოგიის ელემენტები იმიტომ რომ უკვე ეკოლოგიაზე ლაპარაკი მაშინ იყო და ჩვენთან ჯერ ნაკლებად ცოდნე რამის წეობა და ასე შემდეგ ეხლა როგორ ვასწავლიდი ინგლისურს მე მხედულობაში მაქვს დავიწყე რა საკვირველი ინგლისური სწავლება ჯერ ჩემთან სახლში თუ პირველ მოსწავლეები ეს იყო ჩემი მეზობლების ბავშვები. ხა, თანდათან ვიძენდი გამოცდილებას. მაგთან აი ესე მეცადინეობის პროცესში. და ხმრიდი, ასე ვიტყოდი, ჩემს საკუთარ მაინც მეთოდიკას. ხა, უცხოენი შესწავლა ძალიან ძნელია. ეს გეტყვით, მაგალითად, ინგლისში არის ესეთი დაყოფა, ისეთ hard subjects and soft subjects. მე პრობლემებში მაქვს უმაღლეს სასწავლებლებში. და აი ამ hard subjects, ესე იგი ძნელ საგნებში შედის ორი რამ. ეს არის მათემატიკა და უცხო ენა. ეხლა რატოა უცხო ენა რთული საგანი? იმიტომ რომ ის არ არის აგებული უბრალოდ ცოდნას. შეიძლება გამოიმუშაო ჩვევა და ჩვევის გამომუშავება გაცილებთ უფრო რთულია ვიდრე ცოდნის მიღება. აი ეხლა ჩვენ ესეთი გამომუშავება ჩვევისა შეიძლება რაღაც აუარებელი შრომა. Ну რა მაგალითად ეხლა სპორტში წარმოიდგინეთ, ფეხბურთელი რაღაც ილეთს რო აკეთებს, რამდენჯერ უნდა გააკეთოს ილეთი, რომ მან შეძლოს იმის გაკეთება. ბალეტი რო აიღო, ფორტეპიანოზე დაკვრა, რატოა ეს ყველაფერი ძნელი? იმიტომ რომ ყველაფერი ჩვევასთან დაკავშირებული. ასევე ენაც, ენა არის დაკავშირებული ჩვევასთან. ეხლა მეთოდიკაზე ვიტყვი რამდენიმე სიტყვას. ევროპაში მე-20 საუკუნემდე ენებს ასწავლიდნენ ეგრეთ წოდებულ გრამატიკო თარგმნილობითი მეთოდით. ეს მოდიოდა ისიც საიდან, იმიტომ რომ ძველი დროიდან როცა ასწავლიდნენ ლათინურს და ბერძნულს, ნარ ევრინებს რა, აი მათი სწავლებიდან მოდიოდა. იქ ასწავლიდნენ ჯერ გრამატიკას, მე დაუდებდნენ ტექსტს, სიტყვებს ბუნებრივია ესე ლექსიკონს და აბა ახლა თარგმნე. და ყველაფერი ასე ისწავლებოდა. მაგრამ ეს მეთოდი ბუნებრივია აღარ ვარ გოდა, როდესაც
შეიქმნა საჭიროება ახალი ენების სწავლებისა. უბრალოდ ესე იგი არა კლარი ენების, არამედ სადაც მეტყველებაა საჭირო. აი მენებისა და უკვე აი მე-20 საუკუნემდე უკვე გითხარით რომ ასე ხდებოდა ყველაფერი, მაგრამ მე-20 საუკუნეში ეს შეიცვალა და უკვე დაიწყო რაღაც ახალი მეთოდებით მუშაობა. ეხლა კიდევ ერთი რაღაცა მინდა დავამატოთ, თვითონ სპეციფიკა ინგლისურისა. ესე იგი ინგლისურს გრამატიკით ვერასწავლ. იმიტომ რომ ინგლისურს აი ჩვეულებრივი გაგებით მორფოლოგია თითქმის არ აქვს. ესე იგი მეფხელულობაში მაქვს, ესე იგი როდესაც უღლებას იღებს შენ, ზმნის უღლება რო აიღო, ან არსებითი სახელის ბრუნება რო აიღო. ფლექსები ფაქტობრივად არ აქვს. მოდი რო აიღო ჩვეულებრივი რამე. მოდი თქვა, მე ჭამდი ქართულში ნახეთ, შენ ჭამდი უკვე შეიცვალა, ის ჭამდა კიდე შეიცვალა, ჩვენ ჭამდით, თქვენ ჭამდით, კიდე შეიცვალა, ისინი ჭამდნენ, ექვსჯერ შეიცვალა, ფლექსიები მოემატა, არა? ან დააკვდა რაღაც. ეხლა ინგლისურში და არაბერიკულში, ამერიკულში ეს სიტყვა არის ate და ბრიტანულში არის at, ჭამდი, არა? I ate, you ate, he ate, she ate, we ate, you ate, they ate. ხო ხედავ, საერთოდ არაფერი არ შეიცვალა. ცვლილება არ აქვს. ამიტომ მორფოლოგია პრაქტიკულად არის ძალიან ცირია. ასევეა არსებით სახელს რა, არ ფაქტობრივად ერთი ბრუნვა ნომინატივის გარდა ერთი ბრუნვა ეს არის კუთვნილებითი, ну თქვა გელას ბურთი იქნება გელას ბოლდ მეტი არაფერ. ისე რომ აქ სწავლება სხვანაირი. გრამატიკით აქ ვერ ასწავლ. აქ უნდა ასწავლო უფრო მოდელებით. და სწორედ აი ამაზე გადავიდა მეთოდიკა უკვე მე-20 საუკუნეში. პირველი იყო ეგრეთ წოდებული პირდაპირი მეთოდი, ანუ უშუალო მეთოდი, მეორე აუდიოლინგვალური მეთოდი, სადაც მართალია მთლიანად გამოთიშეს დედაენა. და თარგმანი საერთოდ მთლიანად გამოთიშეს, მთლიანად გადავიდა მოდელების სწავლაზე. ეხლა პირდაპირ გეტყვით, რომ მე როდესაც დავიწყე უკვე სერიოზულად ესე იგი პედაგოგობა, არა, როცა უკვე ვასწავლიდი ინგლისურს, მე გადავწყვიტე, რომ ეს ცოტა ზერელები დგომა, რომ სწორედ კომბინირებული მეთოდი უნდა იყოს. იმიტომ რომ ის ძველი ითარგმნელობით იმაშიც აქვს, იმასაც აქვს რაღაცა პლუსები. ესე არ არის. არ შეიძლება შენ მთლიანად გამორიცხო შენი საკუთარი ენა. და აი ჩემი მეთოდი მაინც ასეთი იყო. ესე ვიტყოდი. რომ ის კომბინირებული იყო, შეიცავდა ელემენტებს, ესე იგი ყველა მეთოდებისა. კერძო თარგმანს მე აუცილებლად ხოვლობდი, მაგალითად ტექსტის მთლიანად თარგმანს, რომელსაც ვაძლევდი. მართალია ვაძლევდი ძალიან კარგ თანამედროვე ტექსტს, უფრო მედიიდან. შემდეგ ამ ტექსტის ნაწილის ზეპირობას, შემდეგ წინადადების მოდელების, ესე იგი ზეპირობას, მაგრამ ჩემთვის წინადადების მოდელები არ იყო მხოლოდ ინგლისური, არამედ ორენოვანი. მეტიც, მე თვითონ შევადგინე ესეთი ნუსხა 500 ინგლისურ-ქართული წინადადებების მოდელების, რომელიც ესე იგი მაქვს და რომელიც იყო ძალიან საცარგებელი. იმიტომ იქ არის ყველა ტიპის ინგლისური წინადადება და მისი ქართული ეკვივალენტები. ესე იგი გარდა ამისა, რა საკვირველი, მე განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევდი ლექსიკას, ლექსიკის შესწავლას. ფაქტობრივად ყველა გაკვეთილზე ვაკონტროლებდი შეიძლება ითქვას სიტყვების ცოდნას, როგორც პასიურად, ანუ ინგლისურიდან ქართულად, ასევე აქტიურად, ქართულიდან ინგლისურად. ეხლა ისეთ რა, ვინც უძლებდა ამ რეჟიმს და ამ ყველაფერს აკეთებდა, მათ რა საკვირველია მიაღწიეს იმას, რაც ფასტორ მიაღწიეს. ესე იგი მათ შეუძლიათ გამოიყენონ ეს ენა, არა უბრალოდ სალაპარაკოთ ეს ზერელეთ, არამედ ყველა სახის მოღვაწეობაში ენობრივში. აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ აი სწორედ ასეთი მეთოდით ვასწავლედი. ნუ კიდე დავამატებდი ერთსო, მე მყავდა განსაკუთრებით ზოგი ნიჭიერი მოწაფე და ხალ იმათან მე კიდევ დამატებით გავდიოდი პროგრამას. ესე იგი რას ვაკეთებდი გეტყვით უბრალოდ. ამერიკულ სკოლის სახელმძღვანელოებს, თქვა სოციოლოგიისა, ეკონომიკისა, იმიტომ იქ ასწავლიან ეკონომიკასაც. ესე იგი აი ამასაც გავდიოდი დამატებით, ეს უკვე დამატებით. Ну, да, хлопцы, сейчас вот видео, рад видео добиться.